ქვეყანაში ყველაფერი კარგადაა. არაფერი ფუჭდება. არაფერი ინგრევა. არაფერი იხურება. არაფერი ძვირდება. არაფერი შავდება. არაფერი ქრება. არაფერი ნადგურდება. არაფერი იმალება. არც არავინ იპარავს, არავინ აყალბებს, არავინ ყოფს, არავინ ჩქმალავს, არავინ ჭრის, არავინ კერავს. შეუძლოთ ვინმეა? ყველა კარგადაა. მთავრობა უშეცდომოა. ყველა შეზღუდვა ხალხისთვისაა. ყველა კანონი კანონიერია. ყველა გადაცდომა შემთხვევითია. ყველა უკმაყოფილება მოგონილია. სხვაგან ყველაფერი ცუდადაა. ჩვენთან ყველაფერი კარგადაა. თუ ხმის ამომღები არავინაა, როცა სიმართლე არსადაა. სადაც დამოუკიდებელი მედია აღარაა, იმ ქვეყანაში ყველაფერი კარგადაა. გთხოვთ გახდეთ ნეტგაზეთის და ბათუმელების დონორი, რომ სიმართლე ყოველთვის ითქვას და სიმართლე ყოველთვის ჩანდეს.